Ты сшига. Сакра му остава за марта да порција, да се даре у лека. Сакра му отвара и маме би. Хила да бам да се даре у лека. Ili same bar, ame, ba, ti se ne mene, dajte da gde. Da, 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 მისილობი რევით ხდება ამ ტენდერების მოგება. ეს არის მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი იმისა, რაც ჩვენ გვაქვს და რაც ოფიციალურად დევს. შესაბამისად ჩვენ გვიჭდება კითხვა, რომ როდესაც საკრებულოს პირდაპირ ფუნქციას წარმოადგენს ის, რომ აკონტროლოს და ზედამხედველობა განახორციელოს აღმასრულებელ ორგანოზე მერიაზე, ან საკრებულოს თავმჯდომარე არ იცის რა ხდება და მაშინ მისთვის უარესი საკრებულოს თავმჯდომარე უნდა იცოდეს რეალურად რა ხდება და ამის კომპეტენცია უნდა ჰქონდეს, ან თუ იცის და ხელს აფარებს ამ ყველაფერს, ჩვენ ძალიან დიდი ეჭვობა გვაქვს, თვითონ ქარაია არის ამ ყველაფერში გარეული და თვითონ ქარაია არის ამ ეგრეთ წოდებულ ადკატებში გარეული. კონკრეტი ხახა დახარჯული. არა მეთქი, არა ანი, არა ჩემო კარგო, არაფერს არაფერი არ აღწევა. ექსპლუატაციაში მიიღეთ ისე რომ და წაიკითხო, ნახო. და გათმობა არ იმუშავა. შემდეგ შეფესე გილანს, ვიცემერის მეგობრებს ურიცხავს ქახას. შემდეგ კიდე ერთი ვინიში მეგობარია და თუ რამე იურიდიული და ოფიციალური არგუმენტი და არგუმენტები სწორები თუ საუბრობთ რა. ერთთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემაა. საუბრეთ არგუმენტები, მოტივირებული არგუმენტები. საკმაოდ ბევრი, ესე ვთქვათ, ბრალდება, ცილისწამება, ესე ვთქვათ, ავტორიტეტის და რეპუტაციის შემლახავი ფრაზა მოისმინეთ და ნიაღვარი, ესე ვთქვათ, ცილისწამებებისა, სამწუხაროდ ძალიან ცოტა მათგანი იყო დასაბუთებული, არგუმენტირებული და რაღაცა გააზრებული ისეთი დოკუმენტალურად გამყარებული, რომელიც შესაძლებლობას მოგვცემდა ამას რაღაცა საქმიანი მოკვლევა ან საქმიანი შესწავლის საფუძველი მივცეთ. ყველა შემთხვევაში ბუნებრივია არსებობს მაკონტროლებელი ორგანოები და მე მათ მოუწოდებ, თუ არსებობს რაიმე ხელჩასაწერი მნიშვნელოვანი არგუმენტი ამა თუ იმ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, მიმართოს შესაბამის მაკონტროლებელ ორგანოებს, საგამომძიებლო უწყებებს და საკითხი გადავიდეს, ესე ვთქვათ, შესწავლის